სამსასწავლო წელს დაიწყო მუშაობა უფროს კლასელთა კლუბმა, რომელსაც აზრი ვუწოდეთ. ერთ დღეს ჩვენ სკოლაში ყვითელი ფურცლები გამოჩნდა. ჩვენი სკოლის დებატ-კლუბი აზრი აცხადებს საკომოქედო აქციას მუსაფარ ბავშვთა დახმარების მიზნით 6 ოქტომბრიდან 20 ოქტომბრამდე. მიუსაფარი ბავშვებისათვის ვამზადებთ ამანათს. გთხოვთ, ყველას ვისაც გულის შეგრძივად გაუბედურებული ჩვენი თანატოლების ბეძე და საერთოდ გაქვთ კეთილი საქმის კეთების სურვილი შემოგვიერთდით. შეგიძლიათ გულით თუ სათამაშოთი ან ვიდეოი, არა აქვს მნიშვნელობა. მთავარია კეთილი გულით გამოჩენილი ყურადღება. ტონატარია, ჩვენს დებატ-კლუბმა აზრში დაიბადა ასეთი აზრი. დავეხმაროთ მოხინჯაურეს ბავშვთა სამს. თქვენ რა აზრის ხართ ამის შესახებ? ივესალმებით თქვენს გადაწყვეტილებას და გისურვებთ წარმატებებს საქმიანობაში. დაიწყო. ბავშვებს მოგონდათ და მოგონდათ. აბა ჩვენ წავედით. ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს მოგვეცა ჩვენ ამის საშუალება. ნაიგური ვარჯიშის სკოლის დირექტორს ამ ბავშვთა სამს, რომელიც ძალიან დიდ სიტყვასა და სიყვარულსა და ენერგიას იპარებს. არდარჩენილა სკოლარო არ ყოფილიყო ჩვენთან და ისინი ამოდიოდნენ ჩემი ინიციატივით, ანუ მე ვთქვი მხოლოდ რომ ამოდით ბავშვებს მოეფერხოთ, მაგრამ თქვენმა დირექცია თვითონ დავირეკა და თვითონ გამოხატა ეს სიტყვა და სიყვარული და ამისათვის დიდი მადლობა მინდა გადავასწავლო. პირველ რიგში მინდა დებატ-კლუბის სკოლის აღსარსებელ ბავშვებს დიდი მადლობა გითხრათ ამ ინიციატივისთვის. ყველაფერი კარგია, დებატებიც კარგია, განათლება ყველაფერი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ერთშიგდომა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის რაღაცნაირად დაეხმარო უმწეოს, გაჭირვებულს, მით უმეტეს, როდესაც ეს ბავშვები ესეთი ანგელოზები, ლამაზები მართალია, ყველაფერი ვაკეთებთ, ყველანი ცოტ-ცოტას, მაგრამ აი ყველი ყურადღება ძალიან მნიშვნელოვანია. ეს დამნაშავე მათ წინაშე. ვინ აგებს მათზე პასუხს? მე ვიცი, ვინ დაგცემს ამაზე პასუხს. ვფიქრობ, მოვიწვიოთ ექსპერტები, სპეციალისტები, რომლებიც ძალიან ამომწურავ პასუხს დაგცემა ყველა იმ კითხვაზე, რომელიც თქვენ ხართ. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი მიუსაფარ ბავშვთაგან. როგორი დამოკიდებულება გექნებათ საზოგადოების მიმართ? აღიარების უძლობა
ნუ შეიძლება ბატონო გიშლი შეიძლება მას იმის ადგილზე რომ წარმოვიდგინოთ თავი, შეიძლება საზოგადოების გარკვეულ ფენაზე მას ცუდად აესახოს რა ეს. შესაძლოა შობლას არ შეუძლია ბავშვის უთითმა ყომა და იდენტიფიცირებულია დადებას ბავშვის დაიყოს მას და ჩემს შვილს მაგალითად არ მე არ ვამართლებ, მარტო იმას ვამართლებ, რომელიც მკვდარი ყავს მშობლებს. თუ ცოცხალია ის მშობელი ხო ჭამს რაღაცას მაინც და ის ლუკმა უნდა გაუნაწილოს თავის შვილს და არ გაგზავნოს ბავშვს სახლში. სახელმწიფოს ურთიერთობა, ამიტომ რომ სახელმწიფო უნდა მოახერხოს იმ მშობლების უზრუნველყოფა, თუნდაც იმ მცირედით, რომ მშობელს მიცეს საშუალება ბავშვი არ დატოვოს ბავშვს სახლში. მშობელს ერთი ლუკმა ჰქონდა და გაუნაწილოს, ეს ასე ნამდვილად არ არის. კითხვა. ბავშვის უფლებათა დეკლარაციის მიხედვით ბავშვს აქვს უფლება იცხოვროს ოჯახში საკუთარ მშობლთან. როცა მშობელი ნებაყოფლობით ართმევს საკუთარ შვილს ამ უფლებას, რატომ არ ისჯის მას კანონი? ეს არ არის დაშებადი, არავინ არ ისჯის ამისთვის, მაგრამ არ ზრუნავს ბავშვებზე. ამიტომ წლების განმავლობაში დამიჯერეთ, რაც მე ვიმუშავე და ძალიან მიყვარს, ჩემი სამსახური მიყვარს ყველა ბავშვი. და ყველაფერს ვაკეთებ, აი ერთი შანსიც თუ მაქვს დავაბრუნო ოჯახში და მეთანხმებია, ერთი შანსი 1%. მე ვამბობ. ჩვენთვის არ არის მაჩვენებელი სიღარიბე. ისეთი სიღარიბეა საქართველოში, მაშინ დამერწმუნეთ, რომ 80% ბავშვები იქნებოდა ბავშვთა სახლში. განაბუსეებზე ორგანიზაციის კონტაქტი არ შემოსულა. ის გამო არამედ იმის გამო, რომ მე მან იმატოვა და არ მინდა შურიზიების მომენტი იყოს, ხო? შეიძლება საერთოდ არ მინდა ის იმის გვარი, შეჭრის გამო. ეგეც შეიძლება, ეგეც არა, მე მგონი ცოტა მთავარი, ხო? შეხობით არის რომ შურისების გამო მე არ მინდა იმის გვარი მისიც მიმატოვა. აი ჩვენ ვამბობთ რომ პუტინი გაიძარდა ბავშვთა სახლში და აგრესია მოდის აქედან. რა თქმა უნდა, ხო ყველაზე ძრულია. ეს ბავშვები უნდა დაბრუნდნენ ოჯახში. 38 პაწაწინა ლამაზი სევდიანი ანგელოსი. მათ 4 უწყება პატრონობს. 54 ნათლია ჰყავთ, მაგრამ არ ჰყავთ მთავარი ადამიანები გვერდით, მშობლები. მათი ნახვა სასიამოვნოც იყო ჩვენთვის და ძალიან მძიმეც. მათი სევდა ჩვენს გადმოგვედო, მაგრამ მხოლოდ სევდა და თანაგრძნობა ვერ დაეხმარება მათ. მოგიწოდებთ ყველას იმისათვის, რომ ამ ანგელოზების და მათი მომლელების ყოფა ცხოვრება ოდნავ მაინც ნაკლებ პრობლემატური იყოს, დაეხმარეთ მათ. ჩვენ მათ უამრავი სათამაშო და ტანისამოსი ჩაუტარეთ, მაგრამ ყველაზე დიდი სიხარული ბავშვების საფენებმა, სარეცხი და ჰიგიენურმა საშუალებებმა და ტკბილეულმა გამოიწვია. შეუგროვეთ, შეუძინეთ, მიუტანეთ და წელიწადში ერთხელ თვალებში ჩახედეთ სევდიან ანგელოზებს. დაგვერწმუნეთ, თქვენ ამით არა დაგაკლდებათ რა, თუ არა მოგემატებათ. იმ სიყვარულის, სითბოს გამოხატვის, ერთგულების, თანადგომის და გაჩვენებაში შეცვლისა და უფრო ანალოგიური გაკვეთილები და იქ სტუმრობა ასე უნდა გავხადოთ სკოლის დირექციამ და ხელი შეუწყოთ ამ მოზარდებს ხელი გაუწიოთ და დავეხმაროთ იმ ბავშვებს, რომლებიც ჩვენგან საჭიროებენ დიდ ყურადღებას. თქვენ დიდი მადლობა დღევანდელი ღონისძიების მოწყობისათვის და საინტერესო გაკვეთილის და მოძრაობის სტუმრების ორგანიზებისათვის. მადლობა. მას შემდეგ ცხოვრობდნენ კარგად და ბედნიერად. ჭირი, ლიკა, ხინი, აკა, კატო, იკა, ფქვილი, დახუჭე თვალები და დაიძინე, ხო?